აბა როგორ ხარ ჩემო ნარკოტიკებისგან დატყვევებულო და დატანჯულო, მაგრამ ძალიან საყვარელო ძამიკო. იცი როგორ მიხარია შენი დანახვა? ვიცი, მეტყვი ახლოს რომ იცნობდი ამას არასდროს იტყოდი. ყველას მობეზრებული ვყავარ ირგვლივ და აღარავის აღარ უხარია ჩემი დანახვაო, მაგრამ მე ძალიან მიხარია და იცი რატო? ვიცი, სანამ მიყურებ, ესე იგი იბრცვი. სანამ მისმენ, ესე იგი იმედი გაქვს. სანამ ნარკოტიკს ვერ მოუკვლიხარ ზედმეტი დოზით, ესე იგი სიცოცხლის ძალა ჩქეფს შენში. და შენს გარეთაც არის ის, რომელიც გიცავს, იმიტომ რომ იცის, ვინ გამოაგზავნა ამ დედამიწაზე. ახსოვს ის ბიჭუნა, რომელიც ასეთი მგრძნობიარე იყო და გრძნობებს ვერ გამოხატავდა. გულთან ყველაფერი ახლოს მიჰქონდა, მაგრამ ვერ ლაპარაკობდა. სიყვარული ძალიან უნდოდა, მაგრამ მისი სიყვარულის ენა არავინ იცოდა და ისეთ სიყვარულს ვერავინ აძლევდა, როგორიც მას სჭირდებოდა. მაგრამ ასევე ბიჭუნა, რომელსაც ასე სჭირდებოდა მიღება, რომ უარსაც ვერ ეუბნებოდა თავის მეგობრებს, როცა ისინი ნარკოტიკებს თავაზობდნენ. მაგრამ იმ ძალამ, რომელმაც გამოგიშვა ამ დედამიწაზე, ისიც იცის, რამდენი ნიჭი და რამდენი შესაძლებლობები გაქვს. იცის, რამდენჯერ დაეცი, მაგრამ რამდენჯერ ადექი. რამდენჯერ ჩამოუშვი ხელები, მაგრამ არ დანებდი. რამდენჯერ ჩაგჩურჩულეს ნარკოტიკებმა, რომ ყველაფერი დამთავრებული იყო, რომ ცხოვრებას აზრი არ ქონდათ, რომ შენ მისი იყავი სამუდამოდ, მაგრამ შენ მაინც შეებრძოლე და არ დანებდი. და ახლა სანამ მე მისმენ და მე მიყურებ, ანგელოზები იბრძვიან შენთან ერთად, შენთვის. ის ვინც გამოგიშვა ამ დედამიწაზე, შენთან ერთად იბრძვის შენთვის, იმიტომ რომ ის იმაზე ძლიერია, ვიდრე ნარკოტიკი. იმას სჭირდები ამ დედამიწაზე და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ არ დანებდე და გაიმარჯვო. და ახლა როცა უსმენ ჩემ ვიდეოს და უყურებ, იცოდე, შენ ყველაფერს დასძლევ. შენ ყველაფერი გამოგივა. შენ ყველაფერს გადალახავ. სანამ აქამდე მოხვედი, ესე იგი ბოლომდეც გახვალ. მთავარია გახსოვდეს, ვისი სისხლი ჩქეფს შენში. იმისი, ვინც თავისი სისხლი დადო შენთვის. იმისი, ვისაც ძალიან უყვარხარ. შეიყვარე შენი თავი. შეიყვარე შენი თავი ისე, რომ არ დაუთმო შენი თავი ნარკოტიკებს და შენ გაიმარჯვებ, დამიჯერე, შენ შეგიძლია.